როგორ მოვამზადოთ ძალიან ლამაზი სახალისო მისაყოლებელი. წავალთ უკანა ნაწილი და წინა ნაწილი ცოტა. სი. თან კი შენ თქვი რომ კობზით შეგვიძლიაო, მაგრამ მე ვიცი ესეთი ხერხი. ეს შუაზე გავჭრათ ამი პრობლემა იქნება? მოდი შენ ისე გააკეთე, მე ესე გავაკეთე. დავაი. ჯობია ეს. შენ კანი გჭირდება, ხო? ნუ მე რატო რა კეთს? ჩვენ. არ არსებობს არავითარი მე. არსებობს მხოლოდ ჩვენ. მხოლოდ არსებობს მარტო შეფარტი. მინდა ვიკითხო მაყურებელს. ხომ არ მოისურვებდით ამ კერძის დაგემოვნებას? აქ ჩვენთან გადაცემაში. ჩვენს მომზადების ჩაწერებზე დაგვესწრონ და ლაივ რეჟიმში ყურებაც შეუძლიათ, თუნდაც მენიუში რო შევიტანოთ, ვთქვათ, კვირაში რაღაც ერთი კერძი, რომელიც ყველაზე მეტ ნახვას დააგროვებს და მის გასინჯვის საშუალება ექნება ჩვენს მომხმარებელს. ამიტომ იაქტიურეთ, გითხარით თქვენი აზრი. ამბობენ რომ გემოვნებაზე არ დაობენ, მაგრამ ყველაზე მეტს გემოვნებაზე დაობენ. ყველაფერზე დაობენ. აბა. კი. შენ მორჩი მან ჭამას ბიჭო მეხმარე. რავი რა მეკენ. ულამაზი საახალწლო მორთულობით სალათი და მისაყოლებელი ნებისმიერ საახალწლო სასმელს. დავაგემოვნოთ. ისეთი ლამაზია რომ ენა ჩამივარდა ვეღარ ვლაპარაკობ. ამოიღე. აბა. ეს ბაუნტიზე რო არის ხო იცი რა ქონა ღვთაებრივი ნეწარება ეს ამაზე უნდა იყოს. და უცებ ვაყოლებთ. გიმოჭით. მრავალ ხარჯს დავაჭ. ყველაფერი რო უხდება ერთმანეთს. არა, მე არ ვთქვა შემიძლია. წავედით. ამას მე წავიღებ. ბაი ბაი. წავიღეთ.